ევროკომისიის ახალი შემადგენლობა მუშაობას 1 დეკემბრიდან შეუდგება. ევროპარლამენტმა ცოტა ხნის წინ მხარი დაუჭირა ურსულა ფონ დერ ლაიენის ახალ გუნდს, რომელიც ორგანიზაციას მომდევნო 5 წლის განმავლობაში უხელმძღვანელებს. ევროკომისიას წელს პირველად ეყოლება კომისარი თავდაცვის საკითხებში და ამ პოსტს ვეტერანი ევროპარლამენტარი ანდრიუს კუბილიუსი დაიკავებს. კაია კალასი საგარეო საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის თანამდებობაზე იმუშავებს. გაფართოების საკითხებში ევროკომისარი კი მარტა კოსია. ენჭისყამდე ურსულა ფონ დერ ლაიენმა ევროპის საზღვრებთან ომი მძინვარებს. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რაც წინ გველის. რუსეთი თავისი მთლიანი შიდა პროდუქტის 9% თავდაცვაზე ხარჯავს. ევროპის დანახარჯი კი 1.9%-ია. ჩვენი თავდაცვის ხარჯი უნდა გაიზარდოს. უნდა გავაძლიეროთ თავდაცვითი სამრეწველობაზე და გვჭირდება საერთო ევროპული პროექტები თავდაცვაზე. თავისუფლებისთვის ბრძოლა მხოლოდ ჩვენს 27 წევრ ქვეყანას არ ეხება. ნახეთ უკრაინელი ხალხის სიმამაცე ევროპული გზის გასაგრძელებლად. ნახეთ მოლდოველი ხალხის სიმტკიცე შეინარჩუნონ ევროპული მომავალი. ევროპის ერთგულება მათ მიმართ იქნება ძლიერი. რუსეთი არაფერზე გაჩერდება, რომ აუკვეთოს მათ ქონდეთ ევროპული მომავალი, მაგრამ ეჭვი ნურევი შეეპარება. ჩვენ გვინდა უკრაინა ევროკავშირის ნაწილი გახდეს და ვიდგებით მის გვერდით, ვიდრე საჭიროა.